თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ აბელიანის ერთადერთი სკოლა დანგრევის პირასაა, როგორც ადგილობრივები ამბობენ. შენობა სარეაბილიტაციო სამუშაოები არასდროს ჩატარებია. ნაგებობა იმდენად ავარიულია, რომ კედლებიდან ბათქაში ცვივა წვიმის დროს კი ყველა ნივთი სველდება. სკოლაში არ არის ელექტროენერგია, სასმელი და საკანალიზაციო სისტემა. 50-მდე მოსწავლე წყალს საერთო ჭურჭლიდან სვამს. ერთადერთი დახმარება, რომელსაც სკოლა ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან იღებს, შეშაა. აბელიანელებს არ აქვთ გაზმომარაგება, 50 ოჯახი კი ელექტროენერგიის საერთო მრიცხველიც სარგებლობ. სოფელში გაუმართავია წყლის სისტემა, საავტომობილო გზა იმდენად ავარიულია, რომ ადგილობრივებს რაიონულ ცენტრამდე მისასვლელად 8-10 კილომეტრის გავლა ხშირად ფეხით უძევთ. პირველ რიგში აი ეს გზები, საშენელი გზები გვა, გაზი არა გვაქვს, წყალი არა გვაქვს. სკოლა კი ნახეთ როგორ მდგომარეობაშია და ბოძები. აი რაც სოფელს ჭირდება, ჩვენ არაფერი არ გავგვაჩინა. გამრიცხვიანება არ გაუკეთებიათ, უკვე მე რამდენი წელიწადია არც მახსოვს კარგად. საერთო სოფში კი ვიხდით გადასახადებს და თან ვამატებ, ზედმეც ვინც დახარჯავს ჩემ სოფში კი რაც წერია, იმას კი არ ჭირდებიან და თან ვამატებთ კიდევ იმას. არ მინახია საერთო და რა. არავინ არ. გინახე აგპირდებიან და არაფერს გიკეთებენ.